მზე, ზღვა. ლამაზი ქოლგებით გადაჭრელებული სანაპირო. ამ ქოლგების ქვეშ მშვიდად მოკალათებული დამსვენებელი, რომლებსაც შეიძლება წარმოდგენაც არ აქვთ, რომ ქოლგა არ დაგიცავს. მითი, ქოლგის ქვეშ დამცავი არ მჭირდება. რეალობა, ულტრაიისფერი გამოსხივება ჩრდილშიც გვწდება. ამიტომ წლევანდელ ზაფხულს PSP-მ ქოლგების მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციას ბრძოლა გამოუცხადა. წაისვი დამცავი. პირველ რიგში, თავად ქოლგებს ვათქმევინეთ სიმართლე. თავისი პირით აღიარა. შემდეგ ვიპოვნეთ ჩვენი ელჩები, ადამიანები, რომლებიც სანაპიროზე ქოლგებსა და შეზლონგებს აქირავდნენ. დავურიგეთ სიმართლის მთქმელი ქოლგები და კანის მაშველები. ანუ დამცავი კრემები იმისთვის, რომ ქოლგის ყოველი გაქირავებისას თან გაეყოლებინათ ის, რაც მართლა იცავს. განსაკუთრებით თავზე ხელაღებულებისთვის კანის მაშველი საცხები ამ კანის მაშველებსაც გავატარეთ. და სანაპიროზე, სადაც შეამჩნევდნენ მზის საფრთხეში მყოფ ადამიანებს, მაშინვე იღებდნენ შესაბამის ზომებს. რაც მთავარია, ყველგან გავავრცელეთ გაფრთხილება, რომ უსაფრთხო რუჯი არ არსებობს. დავაჯილდოვეთ და წავახალისეთ სანაპიროზე ყველაზე რუჯს მოკლებული ადამიანები. და ვიზრუნეთ იმაზე, რომ კანის მაშველები ყველგან ხელმისაწვდომი ყოფილიყვნენ. ასე რომ, ახლა იცი, ქოლგა ვერ დაგიცავს. სხვათა შორის ვერც ღრუბელი, წვიმა და თოვლი, მაგრამ ამაზე სხვა სეზონზე ვილაპარაკოთ.